ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრის უშედეგო მცდელობის შემდეგ გაფიცულებმა მთავრობის ადმინისტრაციასთან გადაინაცვლეს. 400-მდე პროტესტის მონაწილის სახელით დღეს სოციალური მომსახურების სააგენტოს თანამშრომლებმა პრემიერ-მინისტრთან შეხვედრა წერილობით მოითხოვეს. არ უნდა გჭირდებოდეს წერილობითი განცხადების მიმართვა, კანონმდებლობით გათვალისწინებული ვალდებულება აქვთ. დამსაქმებეს, რომ აწარმოოს მოლაპარაკებები გაფიცვის პერიოდში, თუმცა სამწუხაროდ ყველაფერი არ ხდება ამ ქვეყანაში, როგორც უნდა ხდებოდეს კანონის მიხედვით. ამიტომ სწორედ ჩვენ შევედით და დღეს კიდევ ერთხელ დავაფიქსირეთ ჩვენი ნება შეხვედრასთან დაკავშირებით. სოციალური მომსახურების სააგენტოს თანამშრომლები მეოთხე დღეა რთულ სამუშაო პირობებს აპროტესტებენ. მათი მოთხოვნები უცვლელია: ხელფასის 100%-იანი მატება, სატრანსპორტო დანახარჯების ანაზღაურება, რეგიონებსა და თბილისში დასაქმებული სოციალური აგენტებისთვის ანაზღაურების გათანაბრება, ანაზღაურებადი დეკრეტული შვებულება და პროფკავშირთან კოლექტიური ხელშეკრულების გაფორმება. ჩვენი მოთხოვნები ისევ არის უცვლელი, გაფიცულები ვართ უკვე მეოთხე დღეა და ვითხოვთ ღირსეულ ანაზღაურებას და ხელფასის 100%-იან ზრდას, ვინაიდან ჩვენი ხელფასის 100%-იანი ზრდის შემთხვევაშიც კი მხოლოდ გავუთანაბრდებით ჯანდაცვის დანარჩენი სიპის თანამშრომლების ხელფასს. ყოველივე ამის მერე, რომ გეუბნებიან, რომ შენიღებ ადეკვატურ ანაზღაურებას, ეს არის ისეთი გამაღიზიანებელი, რამაც ჩვენაირი რო იტყვიან თავშეკავებული და ამდენი მომთმენი ადამიანის, უკეთ აივსო მოთმინების ფიალა, სიმართლე რო გითხრათ რა, უკვე მეტი აღარ შეიძლება. სოციალური მომსახურების სააგენტოს გაფიცულ თანამშრომელთა მოთხოვნებს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე გამოეხმაურა. თამარ ბარკალაია მათთან შეხვედრას ხვალ 21 იანვარს გეგმავს. ზათა ვართ, რომ გავაგრძელოთ ჩვენს თანამშრომლებთან, მათ შორის გაფიცულ სოციალურ აგენტებთან მუშაობა, იმისათვის, რომ კიდევ უფრო უკეთესი პირობები იყოს და იმისათვის, რომ ჩვენი სერვისები კიდევ უფრო მეტად დაიხვეწოს. ჩვენ შევთანხმდით, რომ ხვალ შევიკრიბებით 12 საათზე საინიციატივო ჯგუფთან ერთად და უკვე თანამშრომლობის და დიალოგის რეჟიმში ვისაუბრებთ, თუ რა კონკრეტული ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას სამომავლოდ. მას შემდეგ, რაც სოციალური მომსახურების სააგენტოს თანამშრომლები გაიფიცნენ, ცნობილი გახდა, რომ პირველი თებერვლიდან მათი ფიქსირებული ანაზღაურება 60%-მდე გაიზრდება. გაფიცული თანამშრომლებისთვის ეს პირობა მიუღებელია და ამბობენ, რომ მანამ აპირებენ პროტესტის გაგრძელებას, ვიდრე მათი მოთხოვნები სრულად არ დაკმაყოფილდება. შესრულდება თუ არა მათი მოთხოვნები, ხვალ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილესთან შეხვედრის შემდეგ გახდებათ.